საქართველოს საკალათბურთო ნაკრებმა, რომელიც მსოფლიოს ჩემპიონატის ფინალურ ეტაპზე ისტორიაში პირველად ითამაშებს, გასულ შაბათს ჯგუფურ ეტაპზე მეტოქეთა ვინაობა შეიტყო. წილისყრის პროცედურა ფილიპინების დედაქალაქ მანილაში შედგა და სხვებთან ერთად მასში მონაწილეობა ლეგენდარულმა არგენტინელმა და გერმანელმა კალათბურთელებმა ლუის კოლამ და დირკ ნოვიცკიმაც მიიღეს. მათი ხელი საქართველოსთვის დიდწილად იღბლიანი გამოდგა, რადგან სხვებთან შედარებით იოლი ჯგუფი შეკვდა. საქართველოს ნაკრები F ჯგუფში მოხვდა და მეტოქეება სლოვენია, ვენესუელა და კაბოვერდე ეყოლება. თამაში კი იაპონიის ქალაქ ოკინავაში, ოკინავა არენაზე მოუწევს. ილიას ზუროსის გუნდი 26 ავგუსტოს კაბოვერდეს, 28-ში სლოვენიას, ხოლო 30-ში ვენესუელას შეხვდება. ჯგუფის ორ-ორის საუკეთესო მეორე ჯგუფურ ეტაპზე გადავა, სადაც 4-4 გუნდიან ჯგუფში მოხვდება, იქიდან გასული ორ-ორის საუკეთესო კი თასისთვის ბრძოლას უკვე პლეი-ოფში გააგრძელებს. ტურნირზე მე-17-32 ადგილებიც გათამაშდება, ამდენად საქართველოს ნაკრები თამაშს იმ შემთხვევაშიც გააგრძელებს, თუ კი პირველი ჯგუფური ეტაპი ვერ დაძლია. რაც შეეხება მეტოქეებს, ჩვენი ჯგუფის ფავორიტი ფიბას რეიტინგის მე-7 ნომრით არის სლოვენია. ამ გუნდის საუკეთესო და ზოგადად NBA-ის ერთ-ერთი საუკეთესო მოთამაშე დალას მავერიქსის ლუკა დონჩიჩია, რომელიც შეტევაში უმთავრესი ოფციაა და ფაქტობრივად ყველა კომბინაცია მისი ჩართულობით იწყობა. სლოვენია გრანდების ჯგუფს მას შემდეგ მიემატა, რაც ლუკა გამოჩნდა და შეიძლება ითქვას, რომ ეს ნაკრები მის გარეშე და მასთან ერთად ზრულიად სხვადასხვა გუნდია. ყოფილი იუგოსლავიის ქვეყანამ საკალათბურთო სამყაროში პირველად და ჯერჯერობით ერთადერთხელ 2017 წელს გაიბრწყინა, როცა საქართველოს ნაკრების ყოფილი თავკაცის იგორ კოკოშკოვის ხელმძღვანელობით ევროპის ჩემპიონატი მოიგო. სლოვენიამ მსოფლიო ჩემპიონატზე სულ 3-ჯერ 2006, 2010 და 2014 წლებში ანამყოფი და მათი საუკეთესო შედეგი მე-4 ფინალი და შესაბამისად მე-7 ადგილია. ნაკრებმა ტოკიოს ოლიმპიურ თამაშებზე ციასპარეზა, სადაც ძალიან ცოტა დააკლდა ფინალში გასასვლელად. შემდეგ მესამე ადგილისთვისაც დათმო მატჩი და საბოლოოდ მე-4 ადგილს დასჯერდა. ნაკრების სატრიუმფო 2017 წლის ევრობასკეტზე ტურნირის საუკეთესო მოთამაშე არათვრამეტი წლის დონჩიჩი, არამედ გორან დრაგიჩი იყო, რომელიც ახლა 36 წლის მილოკის ბაქში ირიცხება და ჯერ არ მიუღია გადაწყვეტილება ტურნირში მონაწილეობასთან დაკავშირებით. ცნობისთვის გეტყვით, რომ საქართველოს სლოვენიას ისტორიაში სულ 4-ჯერ შეხვდა, აქედან 3-ჯერ ევრობასკეტზე და მათ წინააღმდეგ ჯერჯერობით მოგება არ გვაქვს. შემდეგი მეტოქე ჩვენი უშუალო კონკურენტი ჯგუფიდან გასვლისთვის ბრძოლაში არის ფიბას რეიტინგით მე-17 ნაკრები ვენესუელა. ძლიერი სამხრეთ ამერიკული გუნდი, თუმცა გამოუცნობიც, რადგან გუნდი სრულად ადგილობრივ ჩემპიონატში მოასპარეზე მოთამაშეებით არის დაკომპლექტებული. NBA-ში დონტა სმიტს უთამაშია, რომლის ნატურალიზაცია ვენესუელამ 2013 წელს მოახდინა. ახლა სმიტიც ვენესუელას ჩემპიონატში თამაშობს. აქამდე სამხრეთ ამერიკელებმა მსოფლიოს ჩემპიონატზე საუკეთესო შედეგი 1990 წელს დააფიქსირეს, როცა მე-11 ადგილზე გავიდნენ. ნაკრებს ასევე მონაწილეობა ორ ოლიმპიადაზე 1992 და 2016 წლებში აქვს მიღებული. 2015 წელს კი ფიბა ამერიკა კაპის ფინალში არგენტინა დაამარცხეს და ტურნირის ჩემპიონი ისტორიაში პირველად გახდნენ. ცნობისთვის გეტყვით, რომ საქართველოს ვენესუელას წინააღმდეგ მატჩი არასდროს ჩაუტარებია. ბოლოს კი ჩვენი ჯგუფის ყველაზე სუსტ ნაკრებად შერაცხული მსოფლიო რეიტინგის 64 ნომერი კაბოვერდეა. ამ გუნდში სლოვენიის მსგავსად ლიდერის როლი ძალზე დიდია, შეიძლება ითქვას უფრო მეტადაც კი ვიდრე ლუკა დონჩიჩია სლოვენიისთვის. ეს გუნდი პირველად რომ იღებს მსოფლიო ჩემპიონატზე მონაწილეობას რეალ მადრიდის ცენტრის ვალტერ ტავარესის დამსახურებაა, რომელიც ფიზიკურად ტურნირის ერთ-ერთი უძლიერესი მოთამაშე და დამცველია. სიმაღლით 221 სანტიმეტრია და სამწამიან ზონაში მასთან ჭიდილი ერთ-ერთი ურთულესი დავალებაა ნებისმიერი კალათბურთელისთვის. გეტყვით, რომ კაბოვერდე ყველაზე მცირე ერია 9,000,000-იანი მოსახლეობით, რომელმაც მოახერხა კალათბურთის მსოფლიო ჩემპიონატზე გასვლა და ეს მთლიანად ამ მონსტრი კალათბურთელის დამსახურებაა. კაბოვერდეს ნაკრების წევრი ჟოალ ალმეიდა 2020-2021 წლებში საქართველოს სუპერლიგაში ქუთაისის ღირსებას იცავდა და ახლა ის კამერუნულ კლუბში თამაშობს. ვენესუელას მსგავსად საქართველოს არც კაბოვერდელების წინააღმდეგ უთამაშია. ამასთან კი გეტყვით, რომ თუკი საქართველოს ნაკრები ამ ეტაპს გადალახავს და მეორე ჯგუფურ ეტაპზე მოხვდა, იქ ჩვენი მეტოქეები ე ჯგუფიდან გამოვლენ, რომელშიც გერმანია, ფინეთი, ავსტრალია და იაპონია მოხვდნენ. ამ ჯგუფის მატჩებიც ოკინავაში ჩატარდება.